40 წლის მამაკაცი მწვავედ განვითარებული მარცხენაპარკუჭოვანი უკმარისობით. რაზე მეტყოლებს ელექტროკარდიოგრამა და უნდა მოიმოქმედოთ. როგორც ხედავთ, მოცემული ელექტროკარდიოგრამაზე სინუსური რითმი არ გვაქვს. არ გვაქვს იმიტომ, რომ არ ჩაიწერა პეკბილები პარკუჭოვანი კომპლექსების წინ. პეკბილების არარსებობის მიზეზი არის ის, რომ სინუსური კვანძის ელექტრული აქტივობა გადაიფარა უფრო მაღალი სიხშირით განუხტვადი კერებით და ეს კერები მდებარეობს წინაგულებში. სამაგიეროდ, პეკბილების მაგივრად ელექტროკარდიოგრამას დარეგისტრირდა რეგულარული, ხშირი, ერთმანეთებს გავსი, დაბალი ამპლიტუდიანი, თანაბარ ინტერვალებიანი ტალღები, რომლებიც კაფიოდ გამოიხატა ავერ, მეორე და ავერ განხრებში. ასევე მესამე განხრაში და შესამჩნევად მეპირველ განხრაშიც. რაც შეეხება RR და SS ინტერვალებს, ეს ინტერვალები აქ არის თანაბარი, რეგულარული და 8 პატარა კვადრატის ტოლი. ანუ პარკუჭების შეკუმშვის სიხშირე 195-ია წუთში. თანაც ხედავთ, რომ ყოველ ერთ QRS კომპლექსზე მოდის 2 ეფტალღა. ანუ წინაგულების შეკუმშვის სიხშირე 370-ია წუთში. ასეთი სხვაობა წინაგულებისა და პარკუჭების შეკუმშვის სიხშირეებს შორის გამოწვეულია ფუნქციური ატრიოვენტრიკულური ბლოკადით. და აქ ეს ბლოკადა უდრის 2 ერთს. უშუალოდ QRS კომპლექსები აქ ნორმალურია, ვინაიდან რთოლის იმპულსები, რომლებიც გაივლის ატრიომეტრიკულ შენაერთს, პარკუჭებს ახსნებს ჩვეულებრივი განდარებელი სისტემით. შედეგად არ ხდება მათი არც დეფორმაცია და არც დროში განხორციელება. მოცემული ელექტროკარდიოგრამაზე გულის ერთული ხერძით ასევე ნორმალურია, ვინაიდან არის დომინანტური ერთგვილები პირველ მეორე განხრებში. მწვავე მარცხენაპარკუჭოვანი უკმარისობა, როგორც ჩანს, გამოიწვია წინაგულთა თრთოლვა. ელექტროკარდიოგრამაზე არ არის რაიმე ნიშანი, რომ გავარკვიოთ ამ არითმის ეტიოლოგია. საერთოდ წინაგულთა თრთოლვას იწვევს გულ-სისხლძარღვთა დაავადება, რევმატიზმი, არტერიული ჰიპერტენზია, იდიოპათური კარდიომიოპათია, ქრონიკული ფილტვისმიერი გული, ფილტვის ქრონიკული დაავადებები, ჰიპერთიროიდოზი, პერიკარდიტი, წინაგულთაშორისი ძგირის დეფექტი, ვოლ-პარკინსონ-ვაიტის სინდრომი, სინუსური კვანძის დისფუნქცია, წინაგულთა პათოლოგიური დესიმპათიზაცია და მრავალი სხვა. ვინაიდან აქ არითმი გამოიწვია გამოხატული მარცხენაპარკუჭოვანი უკმარისობა, დაუყოვნებლივ დაწყებული მკურნალობა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე რითმის დარღვევის მიზეზის გარკვევა. ვინაიდან აქ ჩვენ უკვე გვაქვს ფუნქციური ატრიოვენტრიკული ბლოკადა 2-1 გადარებით, ამიტომაც კაროტიდური სინუსის მასაჟმა ან ადენოზინის შეყვანამ შეიძლება გამოიწვიოს ამ ბლოკადის ხარისხის გაზრდა. შესაბამისად, სინუსური რითმის აღდგენა ნაკლებ სავარაუდო გახდება. შეიძლება ვცალოთ ფლეიკაინიდის ინტრავენური შეყვანა. თუმცა იმ პაციენტებში, რომელთაც აქვთ სისხლის მიმოქცევის დარღვევა, მკურნალობა უმჯობესია დავიწყოთ ელექტრული კარდიოგრაფიით. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრამაზე ასახული იყო წინაგულთა თრთოლვა 2-1 ბლოკადით, რამაც გამოიწვია მარცხენაპარკუჭოვანი უკმარისობა.